სიყვარულზე ისე ლაპარაკობს, ვინც არ იცის და ვინც იცის, ის სტუმს. ყველაზე მაღალი არის, როდესაც არც მოგწონს, არც გაწყობს, არც ხიბლავს, არაფრით და მაინც რო გენატრება. სიყვარული გადაწყვეტილებაა? გადაწყვეტილებაა, იმიტომ რომ ეს კულტურის ნაწილია. აი, როდესაც შენ სიყვარული დაგემართა, ესე და შემოფეთები ისა იყოს. თუ მე გეძებ იმიტომ, რომ მე შენია შენი ჯოჯოხეთის, დამაბრუნე იქ. თუ მე შენ გეძებ იმიტომ, რომ იმედი მაქვს შენი სამოთხის, არ მაღიხსო იქ. მე შენ გეძებ, იმიტომ რომ მე ნატრებ. მე მიყვარხარ მიუხედავად იმისა, გიყვარვარ თუ არა შენ მე. ჩემი სიყვარული უპირობოა. ის რომ წყალბადს რომ ჟანგბადი შეუყვარდა, ეროტი ნიშნავს მიზიდულობა, მიიზვიდა და მივიღეთ წყალი. ეს წყალბადის და ჟანგბადის ქორწინების შედეგი. პასპორტი საიდან მოდის, იცი? როდესაც ადამიანი დედის მუცლიდან გამოდის, ის ხო წყალშია. გამიგე? On прибывает в порт. პასი კეთდება პორტზე. მაგრამ არის სპლესკი, ესეთი ავარდნები, როდესაც ის ვარდება უკვე პარანოიაში და ხდება თავის ტვინში ორგანულად და ესეთი воспаление мозга, воспаление мозга. შენ უნდა მართო. კი.